გამარჯობა და გამარჯობა ბატონებო და ხალბატონებო მოგესალმებით ეს არის თავისუფალი სივრცე 98 და 5 და ეს არის გადაცემა ჯაპანას პაპანაკება დღეს მე მყავს არაჩვეულებრივი სტუმარი აი დიდი პატივია ჩემთვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეხლა არა ხშირად არ მინდა ეს ხშირად არ ვლაპარაკობ რა მართალი გითხრათ ამას ეს არის ჩემი ახალგაზრდობა ჩემი სიყმაწვილი დიდი განსხვავება არ არის ჩვენს შორის ეხლა მაგრამ აი როგორ მახსოვს ამათი აი რაღაცა აი პროფესიონალიზმი ნიჭი გემოვნები შესრულებული ყველაფერი აი როგორ გიხარ თან არის აი როგორი კაცია იცით აი რომ აი გაზაფხულივით რომ მოგვეპარა და გაზაფხულივით რომ დარჩა ჩვენში ეს არის ბატონებო ბატონი ბესო კალანდაძე რომელიც აი რა გითხრათ რა ხდებოდა ამ კაცთან დაკავშირებით ამასთან დაკავშირებით ვილაპარაკებთ ან ხალბატონები რა დღეში იყვნენ ჩემო ბატონო და რა საერთოდ როგორი პოპულარული ადამიანი იყო და საერთოდ იტყვილა კი არ იყო პოპულარობა დღეს რო აი იაფასიან პოპულარობაზე იწევს ხალხი და არიან ერთ ამბავში არა ეს ტყვილად არ გამოდიოდა აი მაშინ არ გამოდიოდა შრომა ოფლი დღედაღამე მუშაობა და ამასთან დაკავშირებით კიდე ბევრს ვილაპარაკებთ ეხლა დღეს შეძლებს დაგვარად ამ 50 წუთში და ვილაპარაკებთ ბესოს ბავშვობიდან დავიწყებ ჩემო ბატონო და მოვალთ დღემდე დღეს როგორ ბრძანდება და ღმერთმა კარგად გვიმყოფოს ეს კაცი გედაცვალო ჩემი თავი შენ შემოგივლო ჩემი თავი დიდი პატივია შენი მობრძანება ჩემთან აი ძალიან მიხარია ჯაპანას პაპანაკებაში და ყოველთვის ბედნიერი ვარ ისეთი ადამიანის სტუმრობით როგორიც შენ ახარ ესე თქვენ ახართ კიდე ერთხელ ნუგზარისაც უთხარი ყვაშალს ეხლა იმ დღეს აი მოხიკანები რა რამდენიმე ადამიანია ისეთი რომ რაღაცნაირად ისიც გურული რატომღაც ვიყო ეს გურულები ჩემო ბატონო კალანდაზე კალანდა მოდის კალანდა როა ხა პირველი გურულები ნამდვილი მამა ჩემი გიждდებოდა კიდე ერთხელ მინდა ვესო გავიმოვიდო ისე შემაყვარა გურულები რომ იზახდა რომ ამ ქვეყნიურები არ არიან მაგენი საერთოდ რა ამიტომ ეგენი არიან ჩამოსულებიო რა ეხა ისეთი ხალხი მამა ჩემი დირიჟორი კაცი იყო და ეხა მუსიკალურობის გამო იყო ამაზე ლაპარაკი რომ ეგენი სტრავინსკი ამბობდა რომ ეხა შავი შაშვიჩიოდა და ხასანბეგულა რომ მოისმინა ეგო არ არისო ადამიანების დაწერილიყო რა ვიღაცამ შექმნაო ბახმაროსობით ხალხი არის გურულები ხო ბახმაროს როგორც სასაული ხო სასაული იუმორზე აღარ არის ლაპარაკი ტყვიაში აჯენდნენ ცხენზე როგორ იჯდნენ რამდენჯერ უნდა თქვა იგაბავი ნუ აი მოკლედ როგორ ხარ და ხომ ხარ კარგად და მოდი დავიწყოთ იქიდან ჯერ მოგესალმეთ ჩემო კარგ ადამიანად და მე დავიწყოთ იქიდან შენი ბავშვობიდან შენ გამსდელს ვენაცვალე მე და მე მადლობა ღმერთს რომ შენ არის ადამიანი ადამიანები მოვავლინა ამ ქვეყანას ბავშვობა როგორია იყო მითხარი ჩემო პირველ რიგში მადლობას მოგიხდით მოწვევისათვის და ასევე მივესალმებით თქვენს მაყურებელს მენელს ყველას მინდა ყველას უსურვო ბედნიერება ჯანმრთელობა და დღეგრძელობა ცოტა ღიმილი კი ბატონო ბავშვობა რო გითხრათ მძიმე ბავშვობა ქონა მეთქი ნამდვილად არა ხო იტყვია ხოლმე მძიმე ბავშვობა ქონა არა მქონია მძიმე ბავშვობა ძალიან ხალასი ძალიან კარგი ბავშვობა მქონდა სწავლობდი ჩვეულებრივად როგორც ყველა ბავშვი შემდეგ რაღაც გარკვეულწილად სპორტითაც ვიყავი დაკავებული მუსიკითაც ვიყავი როგორც მაშინ იყო მოდაში მუსიკაზე მითხარ მე როგორც ვთქვი დედა იყო თურმე რამდენიმე ინსტრუმენტზე უკრავდა და ამან იქონია გავლენა მაინტერესებს კი რა თქმა უნდა გენეტიკურად მამა ჩემის მხრიდან და დედის მხრიდანაც ასე ვთქვათ ხელშეწყობა მქონდა ამ ხრივ მუსიკალური იყო მამაც იყო მე დედაზე ვიცი ეხლა გეტყვით ამ დედა თავად ღეროდა ბრწყინვალედ უკრავდა სხვადასხვა ინსტრუმენტებზე სხვათა შორის ადრე გპ-ის ორკესტრი იყო ტუღუშის ხელმძღვანელობით იქაც ღეროდა ერთი პერიოდი სტუდენტი როცა იყო თავისთავად წყადია და სხვა ინსტრუმენტებზე გიტარა ფორტეპიანო აკორდეონზეც უკრავდა და ასე შემდეგ დიახ ახლა ცოცხალია დედა 92 წლის არის და ლაპარაკო გენაცვალე სრულიად გონზე არის მშვენივრად ძალიან ცოტა სიარული უჭირს რაც შეეხება მამის მხრიდან ბები ამყავდა კავსაძეების გვარი მოგეხსენებათ როგორ კი პატარა გვარია ძალიან საკმაოდ აი მაგრამ ძალიან ცნობილი გვარია მოგეხსენებათ და იქიდანაც რა თქმა უნდა მამის მხრიდანაც გენეტიკა მამამ ღეროდა თვითონ კი ღეროდა ეხლა მომღერალი არ იყო მაგრამ ეხლა აი ბანს იძლეოდა ხოლმე ოღონდ ისე არა რომ ვაიმე არ იმღერო ესე არა ეს კახი და ანზორი ხო არ არის ესენი ხო არ არის მათ ისე კი როგორ არა კი იმერი კავსაძე და იმერი და კახიც მე არის კი ჩვენ ნათესავები ვართ კი ერთი შტო ვართ ხო და აი ეს მუსიკალურად ამ კუთხით ორივე მხრიდან რა თქმა უნდა
გენეტიკურად ასე ვთქვათ, არანაირი პრობლემა არ მქონია, იმიტომ თავისთავად ცხადია, უკვე მომეცა იმის საშუალება, რომ შემდეგ მოხდა ისე, რომ მე სხვათა შორის სულ ვიძახი ხოლმე, რომ შემთხვევითი კაცი ვარ მუსიკალურ სამყაროში და რატომ ახლა აგესნეთ ხო თქვი რომ სპორტით ვიყავი დაკავებული წყალბურთს თამაშობდი ცურვა წყალბურთი თავიდან სუ თავიდან სხვათა შორის კალათბურთზე შემიყვანეს კალათბურთზე იმიტომ რომ უცბად გავიზარდე მე 10 კლასში გავჩერდი და აღარ გავიზარდი ხო აღარ გავიზარდი მე რომ მეუნდები მაგარია არა ნუ იმენი კი გავიზარდე მაგრამ კალათბურთი ვიყარე მე ტალი მე კალათბურთისთვის უკვე აღარ ხო და მოკლედ მე სპორტი ყველაფერი და მოხდა ესე რაღაც გარკვეულწილად ჩირკვანი ტონზილიტები გლანდები იგივე და დამიზიანა თირკმელები და სპორტზე ამიგძალეს რაღაც გარკვეულწილად სიარული მოხდა ეს რაღაც ხოლმე ჩაღენაცვლებინა და მაშინ ეს იყო რაღაც 70-იანი წლების დასაწყისი იყო როცა ბუმი იყო მთელ სოფლიოში პოპ მუსიკის ფაქტიურად მაშინ მთელი ლეგენდები თუ ვინმე არსებდა დღესაც კი აგერ ხლა როლინგ სტოუნზი ერიკ კლეპტონი ეს მუსიკო ვინც ცოცხალი დარჩა ეს ყველაზე ძვირიანი მუსიკოსები არიან დღესაც კი იმ დროინდელი ხო და ნუ რა თქმა უნდა მე მომიწია ისე რომ მოხდა მთელი რიგი ფაქტორები იყო რომ მუსიკაში გადავერთი რაღაცა ისე გაიარე პროფესიონალურად კი მე ფორტეპიანოზე დავამთავრე მუსიკალური სკოლა მაქვს დამთავრებული ნოტებიც ვიცოდი სულ ყველაფერს და ძალიან დეტალურად რო არ მოუყვედა უფრო იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო შეიძლება წავიდეს უფრო კომპაქტურად მოყვები ხო მე იმასაც ვილაპარაკოთ რომ ბატონებმა და ხალბატონებმა არიციან ეკონომისტი და ფინანსისტი რო ხარ ალბათ ეგ საერთოდ ვერც წარმოუდგენიათ ეხლა რა ეს რა მაგასაც დაკავშირებით და მივარ ალბათ მაგ დიახ რა თქმა უნდა ნუ მუსიკით ვიყავი დაკავებული არაპროფესიული მუსიკით თვით შემოქმედებითი კოლექტივი ჯერ სკოლიდან იქ რაღაც აქვე საახალწლო კარნავალი ჩატარდა იქ უფროს კლასელებმა ჩემს ერთი წლით უფროს კლასელებმა მიმიპატიჟებს თხოვეს რომ შეფორტეპიანოზე ხო უკრავო და დავეხმარე პროგრამა გავაკეთეთ სულ ყველაფერი მე გარკვეულ ნაწილს ბიჭებისას იქიდან ყველა არა შეგვეცოდა ჩვენი ნაშრომი ასე ვთქვა და აი პროგრამა გაკეთებულია და მოწონება დაიმსახურა ყველაფერი და მოდი გავაგრძელოთ ყველაფერი რაღაცები დავამატოთ და კიროვის სახელობის ჩარხშენებელი ქარხანა იყო ასეთი ვიცი რა თქმა უნდა დიახ ის ხო მაშინ ძალიან ესეთ ჩარხებს უშვებდა ექსპორტზე მაგნიტოს კორსზე რო ადიოდი იქ ეხლა გეტყვით ხო დიდუბიდან რო დიდუბი ნახალოკის აი დიახ მეტროს თავზე დიახ ეხლა სამწუხაროდ იქ აღარ არსებობს ქარხანიდან არაფერი მარტო კედლები და ხო ნუ საკმაოდ ესეთი ქარხანა იყო მდიდარი ქარხანა იყო თო ექსპორტზე იყიდებოდა მისი ჩარხები და დანადგარები სხვადასხვა მოწყობილებები და შეიძინეს კლუბმა შეიძინა სხვათა შორის რაც მართალია კომუნისტების დროს ერთი იყო ძალიან კარგი და აი ეს კულტურული განმანათლებელი ასე ვთქვათ ორგანიზაციები ნებისმიერ საწარმოში რომ ქარხანა იყო თუ რაღაცა სულ მუშაობდა ძალიან მაგრამ მუშაობდა და იქ ვის თეატრები იყო თქვა სიტყვაზე ხო სახალხო თეატრი იყო თავისთავად ცხადია და ასევე ანსამბლები ისე და აი იყიდეს სულ ახალ ინსტრუმენტები იმ დროისთვის ძალიან კარგი გერმანული ჩეხური და ასე შემდეგ უნგრული წარმოების ინსტრუმენტები იყო და აი ესე შედგა ჩვენი თვითშემოქმედებითი კოლექტივი ეს რერომდე ხდება რა თქმა უნდა ეს რერომდეა რა თქმა უნდა ეს რერომდე ხდება შემდეგ საქართველოს პატარა ეხლა მოგესწრება გავარდა ხმა და ბატონე გივიგაჩეჭელაძე რო ჩამოვიდა საქართველოში დაბრუნდა კიევიდან მაშინ იქ რადიო ტელევიზიის ორკესტრს ხელმძღვანელობდა ჩააბარეს სახელმწიფო ორკესტრი რერო წონებული წინვალი მუსიკოსის და კომპოზიტორის კონსტანტინე პევზნერის შემდეგ. კი ბატონო. ნუ გამიხარდა რომ კონსტანტინე პევზნერის შემდეგ ისე სუპერ პროფესიონალმა გადაიბარა ეს რერო ჩვენი სახელეული კოლექტივი და ეხლა ახალმა თაობამ შეიძლება ბევრმა არ იცის რომ ეს რერო რატო იყო სულ საფეხური იყო აი 75-ის და ივერიის აი ყველა ეს რომელი 75 რომელი ივერია ახლა გეტყვით ტრამპლინივით იყო რაღაცა რა სოლისტები ავიღოთ ნებიან ნანი ბრეგვაძე ბუბაკი კაბიძე სულიკო კოროშინაძე ლილი გეგელია რომელი ერთი ჩამოთვალ მემაპატიონი ძველება ვიცი ვიღაცებს შეიძლება ყველა ვერ ჩამოთვალ იმენი ხართ ახლა ყველა ეს გაიარა რეროს სკოლა გაიარა ფაქტიურად
არ არსებობს იმ დროინდელმა გრანდებმა ვინც და შემდეგაც უკვე თქვენმა თაობამაც რა თქმა უნდა ასევე მეც თავისთავად ცხადია მე გოჩალორია ვინც აი ცნობილები რა უცნაურია ეს კიდე ჯერ რეროში ხდებოდა ყველა რა სხვათა შორის არ ვიცი ეს რატო ხდებოდა ასეთი წესი იყო თუ როგორ იყო მაგრამ წესი არ იყო რა თქმა უნდა უბრალოდ რერო იყო ეს ძალიან ასე ვთქვათ სერიოზული კოლექტივი იყო ეს იყო ბენდი იყო ძალიან დიდი სადაც სულ თავიდან შოუს ელემენტები იყო ფაქტიურად მოცეკვავებიც იყვნენ ხემიან ინსტრუმენტებზე დამკვრელი მუსიკოსები ჩასაბერი ინსტრუმენტები იქ მომღერლები მარტო სოლისტები ხარ ხმებში ჩვენ მაგალითად მე რომ მივედი რომ ამიყვანეს ასე ვთქვათ რეროში ბატონმა გივი გაჩეჩენა მოსმენის შემდეგ ბატოჟორის მახსოვს ძალიან კარგად მაშინ პატარა ბიჭი იყო სადღაც 18 წლის ალბათ როდესაც მიმიწვიეს კასტინგზე ეგრეთ წოდებული. აქ რეროში კი, ხო. გივი გაჩეჩელაძეს უთხრეთ ჩემს რომ აი ახალ იმას აგროვებდა ასე ვთქვათ, ახალ კოლექტივნა შეეკრა კიდე და მუსიკოსებიც, მომღერლებიც და ოქტეტი იყო ჩვენთან. ანუ 8 მომღერალი, 4 ბიჭი, 4 გოგო და პირველი ხმა მე უნდა მემღერა ასე ვთქვათ, ეძებდა პირველ ხმას. ხო და რომ მომისმინა შემდეგ ჩემი დიაპაზონიც ნახა მონაცემები წინხლი შეიძლება იმ დონეზე ვერ ვიყავ იმ დროს მე ხო ვერ გასაზღვრავ 18 წლის ბიჭი ვიყავი სხვა უნდა შეაფასოს ალბათ დაინახეთ ჩემში რაღაცა ბატონმა გივიმ და ხო დაინახო და ბარაკა ხო თავისუფლად ცხადია შემოთავაზეს სოლისტობა 4 წელი ვიმუშავე ამ კოლექტივში და მე ძალიან მადლობელი ვარ განგების რომ ამ კოლექტივში მომიწია მუშაობ იმიტომ რომ შემდეგ ჩემი უზარმაზარი გამოცდილება 4 წლიანი გამოცდილება მე 75-ში გამოვიყენე სრულიად იმიტომ იქ მივიღე ესეთი მუსიკალური განათლება რასაც ბევრ ელემენტებს კონსერვატორიაშიც არ ასწავლიდნენ და ვერც ასწავლდნენ რეროში რა თავისუფლად ცხადია არანჟირება ვისწავლე მაგალითად 4 წელი მე ფაქტურად მუშაობდი საბჭოთა კავშირის მაშინდელი საბჭოთა კავშირის საუკეთესო მუსიკოსებს შორის იმიტომ ბატონმა გივიმ მოიწვია საქართველოს საუკეთესო მუსიკოსები როგორც ინსტრუმენტალისტები ხო ჩვენი ასე ვთქვათ ეროსი და პლუს ამასთან მოწვეული ყავდა მას მუსიკოსები მაშინდელი ლენინგრადიდან კიევიდან სხვადასხვა ქალაქებიდან ძალიან ძლიერი მუსიკოსები ანუ ფაქტიურად თუ დაინტერესებული იყავი ისეთ ასაკში ვიყავი რომ საშუალებებით რომ ისრუტავ სულ ყველაფერს მე ბატონო იგი მაძლევდა სხვათა შორის სკოლებს ახალგაზრდობაში ბოდიში რო გაწყვეტილებ ეგეთივე დიაპაზონი ქონდა აი 18 წლის აი ნუ აი რაღაც კრინი ქვია მე მაშინ ქონდა თუ ხო არა მართლა ალბათ მაშინ უფრო გეკნებოდა რა თქმა უნდა ახალგაზრდა ხალ ნუ რა საკეთებდი ხო საიდან სათადიოდი ყველას გვახსოვს რა კი მაშინ ქონდა რა თქმა უნდა დიაპაზონი ქონდა იმ პერიოდში იმიტომ რომ ხმის იოგები ელასტიურია ბევრად უფრო მეტი ენთუზიაზმი გაქვს, ენერგეტიკა უფრო სხვანაირი გაქვს, უფრო ის ჩვენ სხვათაობა ვიყავით მაინც ფულზე ნაკლებად ფიქრობდი, უფრო შეთვის იყო მთავარი ხელოვნება, რომ გეჩვენებინა როგორც თეატრის სახეობები, ახალგაზრდობა გაიხსენე. ჩემო კარგო, რომ ფულს იმდენად აი ოღონდ წარმატება ქონეს, ოღონდ რაღაცა მიაწოდო შენს თანამოქალაქეებს, თანამემამულეებს. ენთუზიაზმი იყო რა, აბა ენთუზიაზმი იყო, ხო. ну ეს დროც იყო ესეთი პლუს ამასთან და აი ყველაფერი ეს ერთად აღებული აი ესე მოკლედ რეროში გავატარე ეს გარკვეული წლები სადაც უზარმაზარი გამოცდილება მივიღე შემდეგ რო გადმოვიდი 75-ში დიახ ეს 78 წელს გადმოვიდი დიახ მოხდა ესე რომ რეროდან მომიწია წამოსვლა საკუთარი სურვილით რაღაც სხვა და უცბად მიმიწვია ეთქო ბატონობით ჩასაფრებული იყო თუ რა იყო და ესე ერთი დღეც კი არ მაცანა გენიალური ესე იყო ბარძიმი იყო რა აი ქართულ მუსიკალური მუსიკა იყო რაღაც ბარძიმი გვარიც უწყობს ხელს საოცარი მენეჯერი და პროდიუსერი ხო აი რა შეიძლება ბატონ გივი გაჩეჩელაძე ეს უნიკალური მუსიკოსი და დღესაც ჯანზე კი ჯანმრთელად არის როგორც ვერც ჯანი მიცეს და ასეთი მუსიკოსები საქართველოს თითქმის მე მარჯანიშვილის თეატრში ქონდა ყავდა მარჯანიშვილი უძლიერესი მუსიკოსი მისი ქალიშვილიც ერთად მუშაობდნენ უძლიერესი მუსიკოსი აი რა შეიძლება ბატონ რობერტს ეს უკვე მისი ასე როგორც პროდიუსერი ეს ხო რაღაც სასწაული კაცი რაღაცებს იგონებდა რაღაც პროგრამებს არა ეს იყო გენიოსი აი როგორ გითხრათ რა ვიც ახლა ახალგაზრდების მისამართით უფრო ვიძახი ამას ნუ ესეთი
ფოტოებიც გვაქვს გენიალური კოლექტივი იყო შეგიძლია შეხედო აგერ ფოტოს გენიალური კოლექტივი იყო ასეთ შექმნა ბატონმა რობერტმა ორერა ორერა ნუ დღესაც შეიძლება არსებობს ფურცელზე მაგრამ სამწუხაროდ უკვე აღარ არის მაგრამ ორი კაცი ყავს მარტო შემორჩენილი ისინი სასახში არიან საკმაოდ უკვე 90 წელს მიღწეულები არიან და ერთი ბატონი თემურ დავითაია და გენო ნადირაშვილი ერთმა ჯამთელად ამყოფოს ორთავთან მეგობრობ დღემდე ერთად კონცერტები ქონიათ გამოდიოდით ორერა და რო წამოვიდა ბატონი რობერტი იმის წლების შემდეგ აი ეს იმდენად ესეთი კეთილშობილი კაცი იყო რომ გააკეთა მან ასე ვთქვათ ესე იგი გასტროლები სხვა ქალაქებში დავდივდით ერთად ორერა და ჩვენ 75 საოცრებაა აღარ ვიძახი საქართველოში გასტროლებს და მეგობრობდით ერთად ორერა სრულისმით იყო კიდე ფილმი ხო ეს ადრე იყო ხო ადრე იყო და მე ხლა რო იცოდენ აი ახალგაზრდების მისამართით ისე ვიტყვი ამას ეს იყო პირველი ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი ვიას რო ეძახიან ვია ეს არის აბრევიატურა რომელიც იშიფრება ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი და შემდეგ არის დასახელება ვოკალური ვია 75 ეს ვია ერთიანად კი არ არის ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი 75 ვია ორერა ხო და აი ეს რას ქვია ეს ვოკალურ ინსტრუმენტული ანსამბლი თუ არ ვწდები ორერა შეიქმნა 1958 წელს ესე მახსოვს მე ბიტლსები აი როცა შეიქმნა ზუსტად იმ პერიოდში დაახლოებით შეიძლება რაღაც 1 წელი 2 წელი იყოს სხვაობა ხო და მანამდე მოგეხსენებათ აი იგივე რერო გპ-ის ეგრეთ წოდებული გპ-ის ორკესტრი იყო ხო ბენდი და იქ გამოდიოდნენ სოლისტები და ბენდი ორკესტრი უკეთებდა მათ აკომპანიმენტს ისინი მღეროდნენ ან დუეტში მღეროდნენ თავშოთ ხო ნუ კვარტეტიც იყო იქ ზვანელი და კვარტეტიც იყო რა თქმა უნდა ხო კვარტეტიც გიტარებზე მღეროდნენ დუეტები ტრიოები კვარტეტები მაგრამ ისე რომ აი დავშვათ აი როგორც ორერა როცა ერთდროულად უკრავენ და მღერიან სხვადასხვა ინსტრუმენტებზე იქ უკვე დრამი ჩაერთვა ხო იმიტომ რომ ხლა თუ კვარტეტი იყო გიტარებზე მღეროდნენ მაგრამ დრამი ელექტროგიტარა იქ ბასი ხო იქ ელექტროკლავიშები მერე სინთეზატორები ეგეთი რაღაც ხო მაშინ იყო ის ორერა უკრავდა ის ცნობილი ის იყო ვაიმე სახელი დამავიწყდა იონიკა იყო ესეთი იონიკა კლავიშებიანი ინსტრუმენტი თანამედროვე იმ დროისათვის ხო დიახ იონიკა იყო ხოლმე და აი ამაზე როცა ერთდროულად უკრავდნენ ადამიანები და თამღეროდნენ აი ეს ვოკალური ინსტრუმენტალური ანსამბლი ეგრეთ წოდებული ეს ხო ეს პირველად ყოფილ საბჭოთა კავშირში შექმნა ბატონმა რობერტ ბარძიმაშვილმა და პირველი კოლექტივი იყო ორერა აიმიტომ გავშიფრეს ეს რომ წარმოგენა ქონდეთ ადამიანებს რა სხვაობა სოლისტებსა და ასე თქვა ვოკალურ ინსტრუმენტალურ ანსამბლს შორის ამის შემდეგ მოგეხსენებათ ორერა იყო საბჭოთა კავშირში ასევე 260 მილიონიან ქვეყანაში. კი ბატონო. ყველაზე პოპულარული ანსამბლი. აი რუსული ანსამბლებიც მის დონეზე ვერ მოდიოდა. იყო ძალიან ბევრი პოპულარული ანსამბლი იყო იმ პერიოდში, მე სოლისტებზე აღარ ვიძახი. ძალიან ბევრი. პუგაჩოვა და რა თქმა უნდა კაბზონი და რაღაცა, მაგრამ ხო, ეს სოლისტები, მაგრამ რაც შეეხება აი ვოკალურ ინსტრუმენტულ ანსამბლს, სხვადასხვა ინტეგრალი, რა ვიცი, სხვადასხვა ანსამბლები იყო, ლასკავი მაი და რაღაცა პოპულარულები იყვნენ კი, მაგრამ ორერას დონის პოპულარობა არა თან სოფლიოში მე თან სოფლიოს ყოფლები მოიარა და ეს ყოფილი საბჭოთა კავშირი არა მარტო თქვენ 75-მა არა არაოფიციალური მონაცემებით ორერას გამოშვებული აქვს და გაყიდულია უბრალოდ გაყიდული 350 მილიონი დისკი ანუ ვინილი მაშინ ვინილები კი ბატონო დიდი პლასტიკებს რო ეძახდნენ 350 მილიონი ამ ხელა რაოდენობის ვინილი მე მგონი არავის არ აქვს გაყიდული სოფლიოში შეიძლება ვიცებსაც არა თუ შეიძლება 200 მილიონს რაღაცა ხომ არა და ეხლა ეს საიდან გეტყვით და რატო არაოფიციალური მონაცემებით საბჭოთა კავშირი არასდროს არ იყო საერთაშორისო საავტორო უფლებათა ასოციაციის წევრი რა თქმა უნდა შესაბამისად ეს ინფორმაცია იქ არ მიდიოდა
იქ აღენიშნებოდა მხოლოდ იმ კოლექტივების, ვინც აი ამ ორგანიზაციის წევრი იყო. კი ბატონო. იმიტომ საბჭოთა კავშირი ყოველთვის არ ღვევდა ამ უფლებებს იმისაც, ამისაც ყველაფერი არ აინტერესებდა. ეს უბრალოდ მე მომცა ეს ინფორმაცია, მე მივიღე მოსკოვში ჩემი ცხოვრების პერიოდში, ფირმა მელოდია არსებობდა ესეთი მელოდია, საკავშირო მელოდია იყო, წარმოგიდგენთ, რომელსაც ორი ჩამწერი სტუდია ჰქონდა სულ მთელ საბჭოთა კავშირში, 260 მილიონი ქვეყანაში. ერთი იყო მოსკოვში და მეორე იყო თბილისში. არ არსებობდა ესე დიდ ქალაქებში, როგორც იყო მაშინდელი ლენინგრადი და კიევი თუნდაც. ერევანი, ბაქოც დიდი იყო ყოველთვის თბილისზე. აღარ ვიცახი სხვა ქალაქებზე. არც სხვა ქალაქში არ იყო, მარტო ორი ჩამწერი სტუდია, უნიკალური, მოსკოვი და თბილისი. და თბილისიდანაც იგზავნებოდა ყველა მონაცემები მოსკოვში ცენტრში მოგეხსენებოდა. ამიტომ იქ ყველა ინფორმაცია არსებობდა, რამდენი რა გაიყიდა, რამდენი რა დამზადდა, როგორ ისა და იქ ჩემი ნაცნობი შევხვდა ძველი ასე ვთქვათ კალბატონი, რომელიც იქ დააბერდა იმ პერიოდში. ხო და აი მან მომაწოდა ეს ინფორმაცია სხვათა შორის არაოფიციალი აღრიცხული ხო ფაქტურად არქივი არსებობდა იქ, არსებობს ეხლაც არსებობს არქივი და ყველანაირი მონაცემები არის. ძალიან საინტერესო მასალაა მოგეს. ძალიან საინტერესოა. ერთი სიმღერა გავიხსენოთ ძველი, აგერ ჩანაწერი გვაქვს, ცოტა ხნით შევისვენოთ და მოვასმენიდოთ ეგრე პაკის საშუალება, მადლობა ღმერთს. აბა ჩართეთ ბიჭებო ამბავი. მანაგაძის ტირიფები, ხო მანაგაძე ზურაბანაგაძე და ლია ჭეღლაძე არის ტექსტის ავტორი. ო, კი ბატონო. ეხლა რა ვეთქვი, ეხლა ბევრი სიმღერა, იქაც ეხლა ეს ტირიფები, თეთრი ღამე, გიორგობის თვე, არანჟირებაზე, არანჟირებაზე უკვე არანჟირება ვისწავლეო რა. ყველა კი, შეთო ნაკეთებდი ამას ყველაფერს, ხო? ეს ეხლა ილაპარაკე რომ რენო მოგცა ამის საშუალება. ეხლა უნდა ვისწავლებ ბევრი რაღაცა, ჩემთავზე ვუშაობ. არანჟირება რთული ამბავია რა. საკმაოდ. ხო და აი როგორ ეხლა ბევრი მუსიკის სმენის გამო მოგტა ეგა, აი როგორ შეისწავლე ეხლა რაღაც ხელობაა ეგ. ხო, ახლა გეტყვი, ნუ აი კონსერვატორიაში მაგალითად ახლა არანჟირება სავსეები შესაძლებელია რომ არ იცოდეს ფორტეპიანოზე და ახლა ის პიანისტია. კი, არა, აუცილებლად. ხო, არა. ეგ უფრო საგუნდო სადირიჟოროზე ვისწავლობს, მათ იციან თავის როცხადია ეს მათი სპეციალობა და ნუ ვიღაცებმა შეიძლება თვითონ თუ რაღაც ინტერესი გამოიჩინეს. ხო, მაგრამ მაგის გარდა მარტო ის არ არის, ახლა კონსერვატორიაში იმ პერიოდში ზოგადად კლასიკაზე იყო უფრო ორიენტირებული კონსერვატორია. თუმცა დავუშვათ ლონდონში 60-იან წლებში იყო სხვა განხრითაც იყო, ახლა ჯონ ლორდმა მაგალითად Deep Purple-ს რო იყო Deep Purple, დიახ, იმის კლავიშებზე დამკრულება ლონდონის კონსერვატორია დაამთავრა, მაგრამ როკ მუსიკას როგორ უკრავდა მოგეხსენება და სხვებზე ელტონ ჯონი და ასე შემდეგ. ყველა კონსერვატორია დამთავრებული, მაგრამ თანამედროვე იმასაც ის განხრაც არსებობს. იგივე ამერიკაშიც. სხვა არ არის აუცილებლად კონსერვატორია დაამთავრო და ეგ არა
ასე რომ მაშინ საბჭოთა კავშირში ეს განხრები მაინდამაინც ისე არ იყო კონსერვატორია მუსიკალურ სასწავლებლებში უფრო ისწავლებოდა ხოლმე დაუშვათ რაღაც ხო ეს უფრო ტექნიკუმის დონე იყო დაახლოებით ხო აქ მუსიკალური სასწავლებელი და კონსერვატორიაში აი ის მუსიკის არანჟირება რაც ახლა თანამედროვე პოპ მუსიკას ჭირდებოდა დაუშვათ რაც ბენდი აი მაგალითად რობერტს არ ქონდა დამთავრებული ბარძიმაში არა რობერტს არ ქონდა ბუტხუს ქონდა ეხლა მე არა ბუტხუს კი თავზე რობერტს ქონდა პრაქტიკულად ქონდა გავლილი ხმებს გაგეშლი და ყოველთვის არა უნიჭერესი დაბადებული იყო ტიპი არა ხო და მეც ახლა რა ხდება იცით ახლა ნოტები სადაც ვიცოდი როგორც ფორტეპიანოზე რადგანაც უკრავდი ნოტები ვიცოდი ძალიან კარგად ეს რა თქმა უნდა ამას შემიწყო ხელი მე მუსიკალური სკოლა ფორტეპიანოზე რო ვისწავლე მუსიკალური ინტელექტსაც გაძლევს ეს დავსაუცხადია სმენაც გინდა ალბათ მუსიკის ბევრი როგორ არა ხა სმენა თუ არა გაქვს მაშინ თავი არა სმენა ყურის კი არა მოსმენილი აი მოსმენილიც უნდა კონდეს აი რაღაცა მუსიკა ალბათ კლასიკაც რაღაცა კლასიკას უსმენდი მე ძალიან მიხლა რა თქმა უნდა იმას რასაც სწავლობდი და უკრავდი ხოლმე სხვა მუსიკასაც უსმენდი ხოლმე სხვა გეთყობა კიდევაც გეთყობოდა თქვი გივი გაჩეჩილაძეს ჰქონდა სხვათა შორის უნიკალური ასე ვთქვათ ალბომები ქონდა აი უგზავნიდნენ თვალსწრაფი ამერიკიდან აი სულ ახალი რამე თუ გამოდიოდა ალბომი რამე მასთან იყო აი ყველაფერი იყო მასთან და სხვათა შორის მაძლევდა ხოლმე მე და კიდე რამე დისკები და ჩანაწერები ყველაფერი და მე ეხლა მაშინ მაგნიტოფონები იყო რაღაცა ბაბინებიც იყო მე ჩვეულებრივი კასეტები შემოვიდა ხო და მაძლევდა ხოლმე ინფორმაციას ამას რომ მომესმინა მაშინ მაგალითად 74 წელს ეხლა სტივი ვანდერი აზე არ იყო ეხლა ჩვენთან საბჭოთა კავშირში უმეტესობა აზე არ იყო ვინ იყო საერთოდ ამ დროს ამერიკულ ჩატებში ერთ-ერთი ელტონ ჯონი და სტივი ვანდერი იყვნენ ყველაზე პოპულარულები მაშინ და ხო აი იმ დროს უკვე მეს მქონდა უკვე ამას უსმენდი მე ბენდებს სხვათა შორის ისეთ ბენდებს რომელიც იმ პერიოდში ძალიან პოპულარული თბილისში ჩამოვიდა ტედ ჯონს მელ ლუისის ბენდი იყო ცნობილი ბენი გუდმანის კონცერტებზე პატარა ვიყავი მაშინ აქ რო ჩამოდიოდა დავდიოდი ჩამოვიდა ასევე რა არის უცნაური ბოდიში გაწოდები ბას-გიტარისტი იყავი გაიგე შენ თან ეხა ბას-გიტარისტი თან რომ ღერის გაიგე ცოტა იშვიათია ეგ ამბავი რა თან არანჟირე თან ეხლა ბასისტები იშვიათია კვადრო კი რთულია თუმცა აი არის მაგალითები ამის ეს ეხლა პოლ მაკარტნი ავიღოთ ხო ბაზე უკრავდა და ბრწყინვალედ მღეროდა უნეჭიერესი კაცი თუმცა კიდევ იშვიათია უბრალოდ ხო თულია რა თქმა უნდა თან იმღერო თან ბაზა დაუკრავ იმიტომ სულ სხვადასხვა ფუნქციებია ეხლა ეს რითმს რო უკრავ ეს უფრო რა მღერი ხარ სხვა არის მაგრამ როდესაც ბას უკრავ და მღერი ხარ ეს აქ შეიძლება სულ სხვა რითმიული მონახაზი იყოს და აქედან შეიძლება სულ სხვა დაახლოებით ეს არის რა ერთი ხელით ეს რო გააკეთო და ხო ეს რა დაარზელი რო არის საკულტურას ხო ეგ აი დაახლოებით ეგეთი ვარიანტია მაგრამ ყველაფერი ასე ვთქვათ ვარჯიშის და მე ნუ შრომატევადია ნიჭი შეიძლება ნიჭი აუცილებელია რა თქმა უნდა მაგრამ თუ არ იშრომე და კი ბატონო და ეს შენ თავზე თუ არ იშრომე და თუ არ ჩადე შენი სული იმაში ვერ მიაღწევ იმ დონეს გამორიცხული აბსოლუტურად ეთყობა შრომა თქვენ გამოშევარს ეთყობა შრომა ნოუდაოთ რა არავინ არ დაეტრაბახოს რომ მარტო ნიჭით რამეს გავა მარტო ნიჭის რა ხო ახლა თუ არ ისწავლე კონდეს ის ნიჭი და რა მე ფეხბურთელებიც რამდენი მინახია ძალიან ნიჭიერი მაგრამ ღედაღამე შრომობენ როგორ გეკადრე სურათი ვიპოვეთ მაგარი ბესო რა კაუში ბიჭო ბაბა განახიდება რა სურათი აგი გახედე ნახე აბა ერთი გააკეთე კომენტარი ამ სურათზე თუ რა ხდება სად ხდება ხო ეს არის ძალიან საინტერესო ფათაშური ძალიან ბევრი პროგრამა ჰქონდა ეს არის პროგრამა დისკოტეკა ასეთი პროგრამა დისკოტეკა აი ახლა ეს რითი არის უნიკალური პროგრამა ახლა მე ჩემი სურათიც არის ამას ქვია ჟურნალისტებმა ესე შეაფასეს მე ყვინთავის სტილიზირებული კოსტუმი. ხო, ბაჭიდელმა ჟურნალისტებმა რაღაც ხო ფრაზები ქონდათ ხოლმე. ხო, ისო ბესოკალანდაძე ყვინთავის სტილიზირებული კოსტუმშია გამოწყობილიო. ვადალაზი რაღაც უცებიგრევე. დიდება რუსულად თარგმნო რა, ვადალაზ. ხო, ვადალაზ რუსულად იყო და ყვინთავის სტილიზირებული კოსტუმი. ხო, ყვინთავი. ეხლა რა ხდება? ხო, ყველას ესეთი კოსტუმი. თან რაღაცა ბანკ პერიოდში მეგონი თქვენ რაღაც პრობლემებიც ქონდათ რაღაცა. გეტყვით, რომ უბერავდით ერთ
ფაია ბიტლები რამე. კი, პრობლემებიც იყო რა, ახლა გეტყვი. რა ერქვა მაგას ისა? დისკოტეკა ხო? დისკოტეკა პროგრამა. ეს პროგრამა ჩვენ შევფენით 1978 წელს. ესე იგი ამხელად რო გავიდე ახლა რო ვაფიოს 47 წლის უკვე. 47. კარგად ბა. პირველი კონცერტი ჩვენ აი ამ პროგრამით ჩავატარეთ, კარგად მახსოვს 78 წლის დეკემბერში სპორტის სასახლეში. კი ბატონო, მახსოვს ჩვენი ძიება. ეს იყო, ესე იგი, ბატონმა რობერტმა მოიფიქრა ეს პროგრამა. ყველა მხრივ, ასე ვთქვათ, ну, იქ მუსიკალური იქნება თუ ну, ხლა რა თქმა უნდა, თვითონ სიმღერებს ჩვენს ვარჩევდით. მაგრამ ეს იყო გარღვევა იყო, რომ საბჭოთა კავშირში ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინც უცხოურ სიმღერებს უცხო ენაზე ვასრულებდით, ეგრეთ წოდებული. რომ მიეშვით ახლა საბჭოთა კავშირი არ ყოფილიყო, ასე ხარ რა იქნება. ხო, იმიტომ რომ მოგეხსენება ახლა ქვეყანაში სადაც საქსაფონი ბურჟუაზიულ ინსტრუმენტად ითვლებოდა. ესო ხო ბურჟუა ინსტრუმენტი. შეიძლება სროგზე გაეში მაგ. საქსაფონზე რო უკრავდი მაგ. ბურჟუაზიულ ინსტრუმენტია. ახლა წარმოედგინე. თან რაღაცა საქსაფონ სექსთან რაღაცა ამბავი გვიშვი პარალელი. თან ისეთი ჟღერადობა. ო რაღაც სექსუალური. ხო და მოკლედ ბურჟუაზიულ ინსტრუმენტი. მაგარ დროში ცხოვრობდი. ხო და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ცოტა რთული იყო პროგრამის შერჩევაც და ფორმებისაც, იმიტომ რომ ესეთი ფორმები რაც აგერ ჩვენ ჩაიწვიდო ვანდალაზი ხარო გიქ. ხო, მაშინ უყოლე კოსტუმი უნდა ჩაგეცვა და რაღაც ისე უნდა ყოფილიყავი წესიერად უნდა გაასტო კიდე ის თუ არა ბაბოჩკა მაინც უნდა. ნუ ბაბოჩკა ეს იმეა საესტრადოა რა, იგი შეხედე რა. დიახ, ხო და ეს იყო თავისუფალი ფორმა იყო რა. ეხლა აქ მე სოლისტი ვარ, აი ჩვენი ბიჭებიც ნახე როგორ არიან. 1975 ეს დაწერეთ კიდევაც. კი ბატონო. ეს არის ტრომბოზე უკრავს რამაზ ბზიშვილი. აგერ საყვირზე უკრავს გარი მოდებაძე, არ არის ცოცხალი. აი სამი კაცი. შემდეგ უჩაკორძაია მოგეხსენება და შემდეგ არის სერგო პაპაზიანი, ისიც გარდაიცვალა 1 წელიწადია. უჩა საქსაფონზე ფლეიტაზე უკრავდა მამაჩემ. დიახ. საყვირზე უკრავს კიდე ის უძლიერესი საყვირზე, აი სხვათა შორის სერგო პაპაზიანი სულ აქეთ რომელიც არის. ხუთიანი რვისაც აწერია. წარმოიდგინე მოსკოვში ცხოვრობდა ბოლო წლების სიცოცხლის და რუსეთის ნომერ 1 ბიგ ბენდში უკრავდა პირველ საყვირს. წარმოიდგინეთ. დიახ. ჯერ ოლეგ ლუნსტრემის იყო ცნობილი, ასე ვთქვათ, ჯაზმენი იყო, მისი სახელობის ორკესტრი იყო, ნომერ 1 ბენდი იყო რუსეთში. შემდეგ გარანიანმა ჩაიბარა, ეს საქსაფონისტი იყო ცნობილი. ხო და ისიც გარდაიცვალა, ლუნსტრემის გარდაიცვალა, გარანიანის გარდაიცვალა და მე არ მახსოვს ვის ჩააბარეს უკვე ეს და ყველა ამ პერიოდში აი ამ გრანდებთან პირველ საყვირს უკრავდა, წარმოედგინეთ. ეს ძალიან რთული ამხელა ქვეყანა. ძალიან ამხელა რუსეთში. აი ჩვენი, ასე ვთქვათ, საყვირზე დამკვრელი. და მე ამ დისკოტეკა პრობლემები შექმნა. კი, შეგვიქმნა პრობლემები, რატო? ზუსტად პირველი კონცერტი ჩატარდა როგორ? ეს საბჭოთა კავშირში ესეთ რამე არ მომხდარა, რომ კონცერტის დროს მაყურებელი ცეკვავდა. იყო გათამაშებები სხვადასხვა კიდე, რავშეთი მოტოციკლის გათამაშება, ვინ მოიგებდა იმას არა. ეს რობერტ ბარძიმაშვილი იყო, მისი იდეა იყო. აი გეუნები რა, მისი იდეა იყო, დიახ. აი მაშინ სად იყო რა პროდიუსერობა, რა მენეჯერობა? მუსიკალურად შეიძლება ჩვენ შევარჩიეთ, ჩვენ თვითონ ავირჩიეთ, რას შევასრულებთ რაღაც. რა თქმა უნდა, მაგრამ რობერტი სხვათა შორის მუსიკალურად არასდროს არ ერეოდა ჩვენთან. ხედავ არ ერეოდა მაგის ბიჭი თქონდა, ეგეც ბიჭია. სხვათა შორის ერთ მაგალითს მოვიყვან, ცნობილი კომპოზიტორი იოსებ ბარდანაშვილი, სოსო. გამიგიო, კი. წვიმწვიმალი ისრაელში ცხოვრობს ამჟამად. კი ბატონო. დიდი კომპოზიტორი, სხვათა შორის ერთ-ერთი პოპულარული ისრაელში დღესაც და კი ბატონო. კლასიკოსი, მაგან კინომუსიკების დაწერა ძალიან ბევრი, სიყვარული აქვე ყველას უნდა მაგისია დიახ ფილმ და იქ ხოთა შორის მუსიკა უკრავს მაგრამ არ მღერის არავინ რამ შემქნა ადამიანად ვაჟობშავლას ტექსტზე სიმღერა ასეთი მე ვიმღერე და სოსომ რომ მოიტანა ეს სიმღერა და არანჟირება გავაკეთე მე და სულ სხვანაირად მღეროდი და სულ სხვანაირი რაღაც წყობა გავაკეთე მე მოვიდა რეპეტიციაზე და ესო ჩემი სიმღერა არ არისო მე რაც დავწერეო ისი არ არისო და მე ვთქვი სოსო მეთქი მესმის კი მართალი ხარ ის არ არის მეთქი მე შევწვალე ბევრ რაღაცები ეს კი არ ნიშნავს მეთქი შენ იმაში მე ეჭვი შევიტანე მეთქი პროფესიონალებში და მართლაც ასეა მართლაც არაზოც არ შემიტანე იყო უდიდესი დონის მუსიკოსია დღესაც ვიძახი ამას უროთ
სცენას სხვა მუსიკა ჭირდება მეთქი. კინომუსიკა სხვა არის მეთქი და სტუდიაში რო შედიხარ ის სხვა არის. იმას სხვა განვითარება აქვს, ამას სხვა განვითარება, იმას სხვა განვითარება. ეხლა ფუტზალი ხო ფეხბურთია, მაგრამ დიდი ფეხბურთსა და ფუტზალს შორის სხვადასხვა რა. სხვა სპორტია რა. სხვა სპორტია, სხვანაირი წყობა ჭირდება. ის არის მუსიკაში და ამიტომ მეთქი ეს იმიტომაც მეთქი შევცვალ თუ შენს პროფესიონალში არავის ეჭვია. მეთქი თუ არ გაწყვეს მეთქი კი ბატონო მე არ შევასრულებ მეთქი ამ სიმღერას შენ კომპოზიტორი შენ ახარ და ავტორი და რობერტ იგზის და უცბად ჩაერია. რობერტი ფოტოშურის გინება არ იცოდა, არა კახელი კი იყო, მაგრამ გინება არ იცოდა, მაგის გინება არავის გაუგია. და თუ არ მოეწოდა რაღაცა ცოტა სხვა რა გამოხდა სოსო უთხრა ნუ გაუხურეო. ისიც არ თქვა კი ისიც ხო სოსო ნუ გაუხურეო რა გააკეთოს ისე როგორც უნდაო. აი ჩაერია ის დაინახა რომ იმაში რა გაჩერდა სოსო. სხვათა შორის 30 წლის მერე ოდესაც ბუთხუს ბასელაიას წლისთავი იყო და ჩვენ დიდუბეში მივედით მის საფლავზე სოსოც იყო ჩამოსული აქ და ბუთხუს ბასელაიას წლისთავზეც მობრძანდა მითხრა აღარც მახსოვდი იმის მე აი წლები ხო გავიდა შემართალი იყავიო მითხრა მაშინ რო გავანალე ეხაც იქ არის ისრაელშია კი შენო ალალად მითხრა ესე და დიდ პატივს ავწე მაგას არა მარტო კომპოზიტორს არამედ როგორც ადამიანს მეგობრები ვიყავი და ვართ კიდევაც წოტრესაც აი ესეთი ნიუანსები იყო და ეს რობერტი იყო უნიკალური კაცი ხო აი წარმოედგინე ესე იგი ცეკვა იმის დროს და მე რა მოხდა სამი კონცერტი ჩავატარეთ და 10000 კაცი მოდიოდა გატენილი იყო სპორტის სასახლე და ცეკვა და ხალხი ბედნიერი იყო ეთყობა მაშინდელი კომუნისტურ მთავრობა შეეშინდა რაღაც იმით თუ რაღაცა და ნუ შემოაგდეს ასე ვთქვათ კაგებეშნიკური ფრაზა რო ვითომ ჩხუბი მოხდა ვირი ჩხუბი რა ჩხუბი სადეცალეთ ბედნიერი იყო ხალხი ცეკვავდა ხო ჩვენ რა ვერ დავინახავდი ჩხუბი იყო თუ არა არავითარი ჩხუბი და თქვენ პრეზიდენტებადაც მოყვილობთ მაშინ ხო და ეთყობა ყოფილიყო ეგ დრო ერთი რომ დაგეშ თქვენ ხალხი აგროვებთ ჩვენი პოპულარობა იმხელა ზენიტზე ავარდა რომ თქვენ ხალხი აგროვებთ რას ამბობთ გავსებდით ქუჩებს ბიჭო რას რაბარა ხელისუფლებას მაშინ ეს არ მოეწონა და ხო აი ეგ არის აბარა მაშინ მაგრამ რა ქნეს უყურე ეს სპორტის სასახლიდან ისაქნეს და მე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში გაგვაგრძელებინეს მაგრამ იქ უკვე ის ეფექტი აღარ იყო ეფექტი ჰქონდა იმას როცა გათამაშებები მიდიოდა და ხალხი ცეკვავდა და კონტაქტში ვიყავით ერთმანეთთან. აი ამას ჰქონდა ეფექტი. შემდეგ ამ პროგრამით წავედით მე სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის ბალტიისპირეთში. იქ სასწაული იყო, იქ ცხენოსანი პოლიცია დააყენეს და იქ ისეთი ამბები იყო, რომ ვინ მე რო არ ყოფილიყავ, თავად ვერ დავიჯერებდი რა. აი ესეთი კორიდორივით აკეთებდნენ ხოლმე, მაშინ დრუჟინიკებს რო ეძახდნენ ეს რაღაც ესე ხელზე რო ხუნათ ხოლმე ისა და ცხენოსანი პოლიცია გვიცავდა მე რომ სპორტის სასახლეებში ტარდებოდა ეს კონცერტები სპორტ და მე დაყვებოდნენ ხოლმე ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში კაუნასი და ვილნიუსიდან კიევში წამოყვე მე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ესეთია მე უკვე სხვა პროგრამებიც იყო თავისთავად ცხადია საერთოდ უსმენდა თანამედროვე დღევანდელს აი რაზე ვინმე სხვა გამოვარჩევ აი რაზე სახარ დღევანდელი ცოტა ისეთი კითხვა კляუზნი ხო ისი რო იტყვია რა დღევანდელ დღეს ჩვენთან ხო აი ჩვენთან საქართველოში თუნდაც რა აი რო რაღაცა შეიძლება სხვასაც უსმენ გასაგებია მაგრამ ნუ რუსეთ მაგრამ დღეს მაინც მაინტერესებს რომ აი როგორ ფიქრობ დღეს როგორ მიდის საქმე ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი ყავს რა ახალგაზრდები ხო ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები არიან როგორც მომღერლები ასევე მუსიკოსები აი პატარა ბავშვები ვარიან პირველ რიგში კიდევ ეს პროექტი რო რაღაცა არა უნიჭიერესები ბავშვები არიან არა სულ იქნება რა საქართველოში რაღაც შორს წავდი აგერ ლევან ლაზარეშვილი რო იყო ჩვენთან ხო პატარა ბიჭი იყო რომ გარგეშია როგორ ბახსოვს ეხლა უკვე 50 წლის ხდება წელს აბარა იქნება დახევრი საუკუნის და მაგის შვილებს უსმინე აგერ ბიჭებს სასწაულად ღერია მართლა ეხლა დიდები არიან უკვე მაგრამ პატარებიც რომ იყვნენ სასწაულად ღეროდნენ მამამისზე უფრო ძლიერები ლევანი პერიოდში ფურორი მოხდინა ლევანმა ხო ეგეც ბარდიმაშვილი იყო ეგ ამბავი კი ხო მე ბარდიმაშვილის ქონდა კიდევაც პატარა ბავშვების სტუდია ქონდა ტრეხანოვზე მახსოვს რა საოცარი ის აღარ ვიცახი სხვებს ეხლა ყველა ჩამოთვლა ძალიან რთულია და ძალიან ნიჭიერი გოგობიჭები მოდიან როგორც მომღერლები ასევე მუსიკოსები თუნდაც ინსტრუმენტალისტები გოჩა ავიღოთ ისა ბეკა კოჩიაშვილი ავიღოთ ბეკა დვიანისი კი ეხლა ჰერბი ჰენკოკი არა ბოდიში ჩიკორიასა და სტენლი კლარკის ჩიკორიასთან უკრავდა
ბაზზე. სტენლი კლარკი ძველი ასე ვთქვათ. დიახ. სტენლი კლარკთან ერთად კონცერტების ჩატარება მარტო დაკვრა კი არა, არამედ თუნდაც გასტროლებზე წასულა და ერთად დაკვრა ეს პატარა საქმე არ არის, არავის არ ღირსებია მე როგორც ვიცი, ჩემ თაობაში. არავის არ ღირსებია და წამოვიდნენ ახალგაზრდები ძალიან იჭერები. უბრალოდ რა ხდება, იცი? არ არის არეალი, პატარა ქვეყანაა. თუ იწერება ესეთივე სიმღერები ხა როგორიც ადრე იყო, ხა რა, როგორ არა, ისეთი შეიძლება ვერ იწერება, იმიტომ რომ ისეთ მასობრივად, იმიტომ რომ საერთოდ სტაგნაცია მთელ სოფლიოშია. მთელ სოფლიოში, ისევ ძველ სიმღერებს უბრუნდებიან, მთელ სოფლიოში თუ რამე ჟღერს, ისევ ძველს. ჯერ ვერ გაირღვა რა, ესე ვთქვათ, როგორც კლასიკური მუსიკის მერე უცბად დიქსილენდი შემოვიდა, მერე ჯაზი წამოვიდა, ხო, მერე როკ მუსიკა, მერე უკვე სხვადასხვა ისეთი ხო, დისკო, მისკო რაღაცები წამოვიდა, ფიუჟენი, ყველაფერი ეს ხო? ეხლა რაღაც სტაგნაციის პერიოდია მთელ სოფლიოში, ახალი ვერაფერი, თითქოს ამოწურულია სულ ყველაფერი. და რაღაცა უფრო ფიუჟენი უფრო არის, ანუ კონგლომერატი სხვადასხვა მიმდინარეობებისა და იქაც არიან ვიღაცები გამორჩეულები, მაგრამ სულთლად ახალი მიმდინარეობა რო წამოვიდეს რაღაც ისეთ ძალიან გამორჩეულად, როგორც სხვაობა ჯაზსა და კლასიკურ მუსიკას შორის, ასეთი ჯერჯერობით არ ჩანს. ბესო, რა მაინტერესებს? 78 წელს ვიყო, დაიწყო 75. მე 10 წლის მერე ხდება, რომ შენ დაკარი ფეხი და მიდიხარ უთხარი თუ კი რომ ეკონომისტი რო ხარ და ფინანსისტი რო ხარ და კი, მე 86 წელს დავანებეს. ხო, რაღაცა რატომ მოხდა ეს? ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვი რა? რატო გადაწყვეტე რა? კიდე არ შეგვიძლია, ხო, რომ სიამოვნება მიგეყენები ახლა 30 წლის ვიყავ ეკო დაახლოებით და ხო, უკვე 30 წლის პატარა ბიჭი არ ხარ, ხო? კი ბატონო. და შენ თავს ჩაუღრმავდი და უბრალოდ ვინც მე მიცნობს. ყველა მიცეს რომ არაზოს არ დავფრინავდით საში. არაზოს ის არ ამქონია რაღაც განდიდების მანია რომ აბა მე სავარ და აბა კი ბატონო, თან თანამდებობითაც გამოირჩეული პირიქით ყოველთვის გამოირჩევა. მიყვარდა ხოლმე ცოტა წყნარა ჩემ მეგობრთან ერთად ნაკლები ყურადღების ქვეშ რო ყოფილიყავი. ხო და აქედან გამომდინარე ჩემ თავს უბრალოდ კითხვა დაუსვი. ახლა ჯერ ახალგაზრდა რა დადგება დრო, როდესაც შენი პოპულარობა გაქრება. შენ როგორ დაგიწყია თქო? ახალგაზრდა პატარა ბიჭი ხარ, მაინც 30 წლის, მაგრამ დაგიწყია ეხლა როგორ ადრე დაგიწყია. კი, ხო და მე რა, შემდეგ რა სახელმწიფო გძარცვავდა ჩვენ ფაქტიურად. რა აბა რას გიშვებოდა? ეხლა გაგეცინება და გეტყვი 20 მანეთს გვიხდიდან ერთ კონცერტში, 20 მანეთს. იმასაც მოსკოვი ამტკიცებდა ამ განაკვეთს. 20 მანეთი რა ვიცი დაახლოებით დღევანდელი კიდე ლარებში რო გადაიყვანა დღეს რო იყოს მოიკალი თავი და $100 რა თუ კიდე კაი არც იქნება თუ ხო არც იქნება რა ხო არის 50 კაი თუ 5 კაპიკი და ხინკალი ხო ნუ მოკლედ 20 ისეც მე საშემოსავლოს გიქვითავდა სახელმწიფო 20% და 17 და 50 რჩებოდა ეს იყო უმაღლესი კონცერტი უმაღლესი განაკვეთი იყო ხო და მოკლედ ამხელე ენერგიას იმას ენთუზიაზმით იმიტომ ვთქვი მე თავდანვე ჩვენ სხვა კატეგორია ვიყავით ჩვენთვის ფული იმდენად თავარი არ იყო რამდენადაც იყო ის მუსიკოსი ხარ და შენის კიდე ინტელექტუალური შესაძლებლობები სხვას გადასე შენც ისიამოვნო სხვასაც ასიამოვნო და ეს იყო ძირითადად და მაგრამ როცა უკვე რაღაც ასაკში შედიხარ უკვე აანალიზებ ხო ის საქმე კი გიყვარს მაგრამ თუ იმ საქმეს შემდეგ უკვე როცა ასაკში შედიხარ და აღარ შეგეძლება ის პოპულარობაც აღარ გეკნება ისეც ვეღარიული მაშინ ჯერ კიდე საბჭოთა კავშირი იყო და ვეღარ საზღვარი წახვალ ვეღარ ციკავ ვერაფერს ვერ გააკეთებ ნუ აზრი რა აქვს ამიტომაც აღდაკეთე ჩემ თავს უთხარი რომ აბა ბესოუშვილი შენ თავს ეკონომისტი ვიყავ სპეციალისტი და დიახ კარგად ისავრე იქაც ხო კი დავიწყე სამეურნეო მაღაზიის დირექტორად მუშაობა ნუ ეს იყო რაღაცა იმდენად უცნაური რამ იყო რომ მე ცენტრალ ოფისში რომ მივიდი კულტ სამეურნეო ვაჭრობა ერქვა მაგ ორგანიზაციას ქალაქის თბილისის კულტ სამეურნეო ვაჭრობა და რომ მივედი უკვე ეგ დირექტორთან რომ შევსულიყო კონკრეტული მაღაზია ჩემთვის ჩაებარებინათ ასე ვთქვათ იქ გოგოებს ეგონათ იქ კანცელარიაში რომ მე უბრალოდ ისე მივედი ნაცნობების ამბავში და
ვერც კი დაიჯერესო თურმე იმ სისტემაში და დავიწყო მუშაობა. უცბად ჩვეულებრივი მაღაზიის დავშა დირექტორი. ეხლა წარმოვიდგენია რა ის ხონდათ რა. მაგრამ ხო მე პირიქით მე მაყოფილი ვარ. იმიტომ რომ იმან კიდევ ასე თქვა დიდი გამოცდილება შემძინა უკვე ეკონომიკური კუთხით. მე რევიზორ ბუღალტრათაც მუშაობდი უკვე რაღაც 3 წელი მაღაზიის დირექტორი ვიყო, მე სარევიზიოში გადამიყვანეს. მე დაინგრა საბჭოთა კავშირი მოგეხსენებათ და 92 წელს დავიწყე მუშაობა უკვე საგადასახადო სტრუქტურაში, უკვე ჩემი სპეციალობით ისევე, რატო ფინანსისტი ვიყავი, მაგრამ თან პლუს ამასთან უკან უკვე გამოცდილება მქონდა მუშაობის, თუმცა იმ საგადასახადო სტრუქტურაში კიდე დამატებით ბევრი რაღაცა გამოცდილება მივიღე, დავამთავრე კიდე საბუღალტრო კურსების დავამთავრე კიდე ცალკე კიდე ასე ვთქვათ. ხო. დროში ვიწვევით, დროში. აი რეგლამენტია ყველაფერი, აი ეს რეგლამენტი მქონდა. აკე სახში ვიდოს პროფესიონალ ბუღალტერთა და აუდიტორთა ფედერაციის. просто ისე როგორ გასაოცარი რამე, აი გაგიჟდები, რა ისეთი რაღაცაა. და პროფესიონალ ბუღალტერთა და აუდიტორ ხო. აგაშენა. ძაძამიას ხელმოწერით აბა. გენაცვალე, მე შეგესო რა გითხრა ეხა. გენატრება ალბათ არა, თუ არ გენატრება, თუ ისე ხარ ეხა როგორ. არა, მუსიკა როგორ არის, იცი უკვე რო გითხრა სცენა მენატრება მეთქი ასე არ არის, იმიტომ რომ ჩამოშორებული ვარ უკვე ძალიან დიდი ხანია უკვე, ხო? თან პლუს ამასთან ისე ვიგივეს უბრუნდები. გადახრებები ხვალ გაქვს, პასპორტშიც ვიხედები ხოლმე. სცენას უხდება საერთოდ ახალგაზრდა კაცი. კი, იმას კი არ ვეძახი რომ ბებერი ვარ და ჩამოწერილი ვარ. არა, ეგრე არ არის საქმე. ფრენკ სინატრა საკმაოდ დიდხანს მღერო და ასე შემდეგ სხვებზე აღარ ჩამოთვლი. ჩემზე უფროსები არიან, აგერ მიგ ჯაგერი და ისინი დღეს დაახტუნავს. რა ასლაბა დაახტუნავს. კალიასავით არის აგერ ხო? არა, მუმია ის ვაფშე, რაღაც ფარაონია ის. სასაული რა, ერთვა ჯალიცე და ზამბი, აი კურსი არის, მიკაკუნებდი რომ დაამთავრო, იმიტომ რომ ინფორმაცია უნდა შემოვიდეს. შენ შემოგევლოს ჩემი თავი. უღრმესი მადლობა, ბესო. და ეხლა სიმღერას მივცემთ ხა არ გამებუტო ქვია სიმღერას და თუ კარგად ახსოვს ახლა ჩემი თაობას უყოლას ეს სიმღერა ამით მინდა დავამთავრო ჩემს მაყურებელს მინდა დიდი მადლობა სპენისთვის და მოსპინებისთვის რომ გვისმენს უთხრა და ეს იყო თავისუფალი სივრცე შეუბატონო 98 და 5 და ეს იყო გადაცემა ჯაპანას პაპანაკება დარჩით ჩვენთან ნუ მიგვატოვეთ იმიტომ რომ ჩვენს მერე იქნება ეკა ვებხაზე საუკეთესო სტუმრით და ბესო კიდევ ერთხელ უბრუნესი მადლობა თქვენს ასევე და აი პატივი იყო შენი მომბრძანება ნამდვილად პირდაპირ ვამბობ ამას და ძალიან დიდი პატივის შემითავარ შენს მიმართ და არა მარტო მე დარწმუნებული ვარ. იხარე და იდეზე ყველა შეკეთებს სულ ერთად ჭიქას ავიღებდი ხლა დავლევდი რა ეს რა გენაცვალე ჩემი. გაიხარე, მადლობელი ვარ კიდე. მადლობელი ვარ მე პირადად. გაიხარე. ჩვენს მაყურებლებს კიდე ბედნიერებას უსურვებ ყველას. დიდი მადლობა ჩემო კარგო, დიდი მადლობა. სულგანაბული გევარდა გისმე სულგანაბული დაგაგეცარი შეკიცინი იმყვარალიზე თითქოს გოგიდან იღრება წალი დაღამისდუმის სინათლი დასე დამოწვავებულ ალერსითეთა ოღონდაც ასე დურდამაშოროს ბუნება არა აღარ გამებუდო მარა თორე მოკლავს დარდი ასე რატო ფიქრობ შენზე მეტა რატომ შემიყვარვი Vicse marco mila uamravem gitlisebe შემოყვევი ამ გლავზე გვირილა დაშეთითებში ვარდის ვერე მერი წითელი მუქიცის მერი მომაყდა ვიცი გათბობს განაზე შენი ხმალი და შენი კისერი ოღონდ შევყავდე ამ ქვეყანაზე არა აღარ გამებუ
Radom się mi